არის PVP Flows მესამე სეზონის ნახევარფინალური ბეტლი. შევქმნათ ხმაური! მზად ვართ? მე ვიკითხე, მზად ვართ? პირველი რაუნდი MC ჩემგან ხელმარჯვნივ! ეი! ჩემი სიტყვის ფასი უკვე ყველა მიცის, უდავოდ ვარ ცუდი ჯარისკაცი, პროექტი დავტოვე უმამოდ. არ ვაპირებ დიდხანს მოსმენას აქ შენი ტლიკინის დღეს ვაფუჭებ კიდევ ერთ რეპერს კოა ახალს მიყიდის. ყველა ბეტლზე მახსენებდა ტიპი გადამეკიდა. ეხლა შენ წინ ვდგავარ ხო და თქვია ბარაყ ლეგინდა. ეი, ვნახოთ აბა დღეს რა მოიტანე, ან რა ლაინი მისგან მოიპარე, ისეთები გელოდება რამე მოიფარე, თუ გინდა მთელი გენგი მოიხმარე. ფრთხილად რამე არ წაიღო ბოი, ბრუტალურია თაირო ბოი, უსახურია შენი რეპი ხო და მომისმინე რამე გაიგო ბოი. ენერგიას გაცლი კი არ გებეცლავები, შენ არა ხარ ნიკოლასი და ნუ მეტესლავები. მგონი სწორად გათვალე რო ლზე აგიყოლებდი. აბა თქვი ლომი ლამპარდი და ლამპიონები. შენი ლოგოპედი ვიცი შენ სწავლებას მე მანდობს, ლეკვილო მისასწორია მაგრამ ეს სწორად ვერ ამბობს. ვიცი ხალხი ეკრანებზე რატო ჩართავს დღეს ამას, შენ რა უნდს კამანდას ქიფავს როგორც ვოლტის რეკლამას. ხო და ვერაფერს იზამ ისეც რომ მე გამაკვირვო ბიჭუნი, თითქოს ყველაფერი კარგი მაგრამ მაინც ერთი წუნი. რეპერი დიდი ეგოთი დაბალი ფასით, ორსულობის ტესტიც მოგიგებ და შენ ორი ხაზით. ხო და არ ვარ სადისტი მაგრამ მიწევს რომ გაწამო, ამ დღის მერე უნდა გაგიჩინო ჩემი ფობია. შენ ფეხებს ვერავის მოჭამ ამიტომ აღარ აწვალო, ამდენ დაჯმას მოტივაცია რომ მოქცე ჯობია. ჩემი ლომი ხარჯოტია ცადე იწვალე ჯოტია, ფიქრობ ჯობი ხარ ჯოტია რამე იწამე ჯოტია. შენი ფეიქ აგრესიულობით ვერ დამაბოლებ, პროვინციის ლომო ხონის მარშრუტკას გაგაყოლებ. ეი, თაირო ჯერ იყო მოდა მაგრამ გადავიდა ხო და მე რო დამინახავ დაიცოდა შეეშინდებოდა მაგრამ მაინც მოვიდა და რა უნდოდა კამის არ უნდოდა მაგრამ გაუსწორდა. ვიცი ეხლა მიზნებს ხედავ მიზნებს დაისახავ, დაგიორთქლავს ათვალეს და ჩემ ყლეს დაინახავ. რას ამოქექავს თაირო რას გამახსენებს, შენ რამდენი ფანიც ყავს იმდენჯერ ბეტლზე მახსენეს. ტექნიკური დეფიციტი ვნახე შენს რაუნდებში, შვილო ისეთი ტექნიკა მაქვს იყიდება ზუმერში. ხო და ბიტზე ვარ ცოტა ჰიტა, IQ ზემოთ აფრინდა, 19 წლის ბიჭი და ღვინდა, შენ ჯერ არც კი იცი რა გინდა. ეს დღე მონოჰოლში რჩება როცა შენი ტირე, მე ვარ ყუმარ თაიროს ნერვები შევიწირე. შენ აქ არა ხარ ცხოველი, ეგ უბრალოდ სიმბოლოა, შენ მარტო მაშინ ხარ სისხლიანი როცა თვის ბოლოა. და თუ მკითხავენ როგორი ბეთლია ვიტყვი რომ პროსტა წავა, თაიროს ძირი გავამწარე და კენწეროში ჩემ ყლეს ავა. ეი იოუ! პირველი რაუნდი MC ჩემგან ხელმარცხნივ შევქმნათ ხმაური! ნახე, კარგად მომისმინე, დღეს შენი თავი უნდა გასწავლო შენ. კაი? ია, დღეს მინდა რომ შვიდი ვიყო, ვნახოთ რა გამომივა. მინდა ჟურიმ ხმა მე მომცეს, ვნახოთ რა გამომივა. შევედი ფლოუების მარკეტში, ვნახოთ რა გამომივა. ამ ფასად დიქციას თუ დაიკიდებთ რა გამომივა. ექიმმა მითხრა რომ ხმები თავში არ არსებობს, მაგრამ მიყვარს ეგ ხმები, მე მიხსნია დღეს როგორ უნდა მოკვლა. დანით დაგაცალო, განით დაგამტვრიო თითები, თუ მწარე მქონდეს ენა მაგით განთხევინო ბოღმა. ტონს არ ამაწევინო, შენც უკნა იყოს მენა თემას დავდებ თემაზე ერთიც არ გამომრჩება. სად და როგორ გირთხამენ, როცა შენ მეზობლის დედას ტყნავ, მაგ დროს ნაშას გიტყნავენ. იმიტომ შექმენი კამი, რო შენ გეზიზღება ავტო, ანუ რეალურად ტრაკი არ გაქ, ამიტომ დღეს დათმობ. ვიცი როგორ გეშინია, ვხედავ არ გაფასებენ, ხელს არ გართმევენ ბოზო რამდენს ბედავ. ამ რეპერებმა შესეც კილოს გეტყვით რა დღეს პანჩი არა გაქვთ ფლოუ. მაცინე მოიგე გააჯვით ეს არ არის ადგილი სახუმარო. შენი კუმირის ფლოუთი გებაზრები და კოპირებულო რო გამხილო. ერთ რამეს კარგად განგიმარტავ, ბარემ აქ გახარ და რაღაცო დაგიმალო. შენ ხო ის ტიპი ხარ რო იქნევ ბიტას, ვისი სახელიც ჩვენ გვესმის აბაუნსებს მანქანას. კამი კამა ჯი ესმოდა მთელი თვეები ამ ხალხს, ისე გამოყლევდა ფიქრობს ქურუს აქეთ ეს დისავს და კიდე შემოვიდა ქალაქიდან ქარი გურუ ქუთაისში კამი სად ხარ კამი არ ჩანს სად წახვედი ვიცი ისევ აქ ხარ და ჩემ წიხლე სახით ჩამოკვედი. ეს თემები თავმოყვარეობაზე არ გირტყამს, მაგრამ აქ ისეთებიც რო გავაჟღერო სოციუმი გაგრიყავს. და მერე 13-ში მოხდება რა გეტყვია, მარე მარიში ბევრი მტერი მაინც ვარეშობ გამეშვი თუ არ გაქვს ტრაკი ერთ ღამეში დავანგრიე რაცა შალე დამიშლი ბაზარს. შენი აგებულება ანატომია თვეში განსაკუთრებულია პირველად ვნახე ტიპი ვინც ორყლიანია. თან ნახეთ ჩემი იყო ტიპი ერთი დღით და ბიფში იმას ამბობს 4 3 3 დგას უკან. შიგ ხო არ გაქვს მართლა ბიჭო ესეთ ნაპას რას უტყავ? უნდა გტკიცუ არ დამიწყო პინო ჩემ ბავშვს არ ურტყა. მე ვინც მეტაკება უტვინო ან ცოტა ჯიქია. ჩემები კეცავენ ტიპებს ვერ გიშველის ჯიქია. მე ვინც KFC-ს ნუ აცდუნებ ცხარე ფრთები მომიტანეთ იც რო დაგიტკაცუნებ. მოდი დღეს მშობელი ვიქნები და რჩევას გაჩუქებ. შიშის დედას შევეცი შვილო ტრაკს ნუ გააჩუქებ. რაუნდი. შევქმნათ პირველი რაუნდებისთვის ხმაური! ეი იოუ! მეორე რაუნდი! MC ჩემგან ხელმარჯვნივ! ბანალურო ლაწირაკო შენ აქ აღარ იქნები შენ ბანძი ჰოლივუდის ფილმი მე ვარ შენი ტიტრები. ჯერ 11 საათია ვნახოთ სად გაიქცევი. 12-ც რომ გახდეს მაგაზე ყლედ ვერ გადაიქცევი. ეხლა მე აგიხსნით ვინ არის და რას წარმოადგენს. აქ რომ მოენძრია ვაფშე ძმას რა ეგონა დონე. თაირო ნიჭიერი რეპერია ტალანტის მქონე. ხანდახან მკვლელობებს და პორნოებსაც უყურებს ხოლმე. ვინ და სიტყობს ის აქ იპოვნის თავისას მივცემ მისას მერე არავითარ შემთხვევაში არ ვაცილებ მიზანს. კამიე პერფექტო ხო და სულ ტყუილად წვალობ რაც არ უნდა დამატოლო ვერ გადამიღუნავ პიზას. მე ვარ დასრულებული ნახატი ხო და გამეცალე მონახაზო. თაირო ოცნებობს ამანში რომ იყოს 32 ასო. რაღაც ყლეობებს წერს ყოველ დღე და მერე გონია რომ ვერსად ყიდის. შენი კარიერა შენი თმასავით ვერავინ გაიგებს საით მიდის. კარგი ნიჭის კარგი გამომგონებელი ვარ ხო და მერიდე. რასაც მე დაგიწერ ნახევარ საათში შენ იმას უნდები მთელი დღე. მე მერიდე თორე პატლეცი შენ აბოზარო მერე მთელი დღე. კეთილი ვარ მაგრამ თუ გავბრაზდი მერე მაპატიე ღმერთო შემინდე. თაირო ვნახოთ ამ რაუნდს რას გაურითმავ. ისეთი ყლე ხარ არტისტებს სიუენძე შუქს გაუთიშავ. დამსახურებულია თუ ჩემ წინ ხალხი იმატებს. აკაპელას ვიბაზრებ თუ ჩაგვიქრობენ სინათლეს. მადლობას ვეტყვი ოღონდ რამე ფანჩი გამიძროს. კამი ცეცხლია ოღონდ შენ არაფერს გაგითბობს. თაირო ბეტლზე გამოდის რო ხალხი დაქრინჯოს. მე აღარ მაქვს ბეტლების თავი მაგრამ money talks. თავს დავდებ ჭირკზე ბიჭო შენზე თესლი MC თუ არ ვიყო. ჩემი სქილები უფრო მაღლა შენ კი დაგტოვებ უკაპიკო თუნდაც ვიყო წაგებული ამ ბეტლში. შენაირ რეპერებს მაინც ეცმევა ჩემი მერჩი. მე შენ არაფერს გერჩი შენ გამეჩხირე კბილში და სანამ მე მახსენებ სპირტი გამოივლე პირში. თავი არტისტი გონია და ფიქრობს არის ფილმში. ხო და თუ ფილმში ვართ მე შეგეცი მერვე მილში. თაირო რეპერია ან ეფექტი მანდელა. ფლოუში გაჯობებდი რომ მებაზრა აკაპელა. შენთვის უკვე ბევრია მოგვიწევს გადაწევა. პანჩების განვადება დღეში ერთი არ აქცდება. ხონი შეარცხვინა უკან დაბრუნების ეშინია. ცხინვალიდან არ არის მაგრამ ეს მაინც დევნილია. გაგიკვირდეს ბეტლის მერე თუ გამელოდი და ახლეა შენი დროა ვიცი ამას დიდხანს ელოდი. გავიჩითე დაუნდობელი თუ ჩემი მომენტია. მე ვიქნები ღვთაებრივი შენი სედაც კომედია. კამი გაგას ინჯებს ერთი ორი ფანჩი მოგეწია. ტიპი რეპერი კი არა ხონის გიჟი პოეტია. მე თუ კი რამე გავაკეთე ჩემი და შენი ნაშრომები აგერ დამახიე. ოპონენტს გავუშვებ როგორცაც მე მინდა მწარე ლაინებით მაიკი გავხიე. დავალება თქვენსაზე მეტი და კვირაში გიწერე რაუნდი გათრიე. შედეგი რომ გამოვიყვანო ბედიდან ჩემი მიზნებისთვის თაირო გავხვიე შარში. ნახევარფინალში ჩარჩი. შენ იქნები მონოჰოლის კასილასი დღეიდან იდგები კარში. ხო და დღეიდან ნუ წაეთამაშები ბიძას. მესამე რაუნდში ბავშო გათხრევინებ მიწას. ვაიმე, აქ რა ტემპერატურაა, არ ვჩერდებით. მზად ვართ გავაგრძელოთ. მეორე რაუნდი. MC ჩემგან ხელმარცხნივ. Yeah. შენში კარგი ვერ ვნახე და თუ რამე გაქვს ეგეც მოусვი. დღეიდან იფლექსავე ხარ მოწყნული თაინოსი. ბოს ძალიან ბიჭებს დავხვდით და ავახიეთ ჩაი. ვჭეხავ სერავ დელავ ხერხავა გეყოფა კაი. გამიუტარებს ისეთ უდარებს ურტყამს გთხოვა ნუ შემდგები. კამი შენი დაჯეხილი კაცის დედას შევეცი. პროექტს უნდა ამან გამაგდოს და გამოიდაროს. ფინალში ერთი ხმა და ორი ფლოუ გამოიტანოს. ნაბოზარი ენით განაჩენი გამომიტანოს. ისე არ ქნათ მოგიტყნათ და უკან გამოგიგზავნოთ. მოსკა ეუბნება ბანის რეპერებს ეტენება. ამ დროს გვერდით ყავს მაკაცი პროჭი არ ეკერება. აქციებზე ბანისთან რა გეი პორნო მომიწყე. ტრაკზე ნუ იხევი ისეთ ხო ვერატის მოგიწევს. რაო რა ვქნა ესე თესლი რო არ გამოდის არ გამდის. ეს რა მითხრა გეკითხები თავიდან არა მომდის გო. დღეს ვერ დაყრი ბომბებს ნახდიო სამამე უკან მიდგას და გაჩენით ნაღმზე. საპასუხოდ შენ რა სიზამ კარგად იცი აქ არიდეს კონტრა თორე რა უნდოდა მაიკლას გამოცდილებში უნდა ჩაისვას ტიპი ვინც გამოცდილია. მითხარ ისეთ გაიზარდია შენი რა მოტივია აქამდე ვერ გაგაჩერეს არა უშავს მოტივიან. იყოს ვინ ამ საქმის კეთება მარტივია მაგრამ ისევ ხატავ ამ ბიტებზე კვლავ ვერ მოდელიას. და თან იმდენ რეპერს ბაძავ ფიქრობ რომ ხარ ქენიე ლამარი თუპაკი ბიგი სხვა მრავალი ვაზელინის ოვერდოზი ფიქრობს ნიკის უკან ვდგავარ ანუ ეძმა კაცები ეგ მაგათმაც კარგად იციან რომ უძვრები ამიტო ვარც ერთზე ფასები. ია ნაინამ იმდენჯერ თქვა რო ეს ბიჭი შემოიზარდა წინა ბეტლზე შევამჩნიე ცოტა დაგიბოხდა ხმა. მოდი დღეს თამაშს მე შემოგთავაზებ ეხლა რასაც ვიზამ ჩემ ყლეს იზამ ანუ წააგე. არ არსებობს ვეცემი და მერე ფეხზე ვერ ვდგები. დამიგდეთ მაიკლა დავანახო ნახდი სიგიჟე. მოგაგდებ ესვიანად დავდე შენი გრეხები. არ მინდოდა მომიწია ჩათვალე შენი ბიძგე. Open ear-ზე ოცნებები ხდება ბანის წინ დგება ეგ face off-ი აქვე მოკვდება ბავშვი მარტოვდება. დღეს მე მარტო კამის არა შენ ვიმყოფ ბავშვს ვტყნავ. ერთ დღეს თუ მოაწევინებ ტრაკსაც მოგვცემს თანახმა. ამის გრეხები აუ რა ცხელია დაიროს აუ რა ცხელია ხო არ შევაგო კვარაცხელია რომ მოვიგო დღეს ბეთლი მაგრამ მე ეგეც არაფერს ვეტფი მიზანი ერთზე მოვტყამ პლან ბი. ერთი კამი მყავს ბეთლზე ბევრი კამი მყავს პენისში. მე რა შუაში ვარ შენივე ცხოვრები ჩემივე თავი და ხუპე. იმიტომ აწვევით ისევ რო იცი შენ ტრეკებს არავინ არ უსმენს. პროექტის მაკაცობა მაგრამ კიდეა მოვალ და დაგიგრეთ ბუდეს. ჩვენი ავტო სახლში ბრაზდება როცა რეპი ხმის გამო დაუწუნეს. შენნაირებს კარგად ვიცნობ პრესის სახეზე და დაფქვავს. არა არ ბაძავ ტაჰას ეს მანერები საიდან გაქვს? შენ იმედი გაქვს ეგოს ვიცი მაგრამ დღეს ხმებს დაკარგავ. მთელ პროექტს მარტო ფაქტავ გინდა რომ მოვრჩე გტანჯავ. ია ერთხელ ვერ ვიბაზე ყურში ირეო და მეტრონომი. ფაქტები ვინც არის ბაზრობს ტყნავდეს მთელი მონოჰოლი. ბანისთან დისშიც ვერ ატრაკებს კაი სახელს იყენებ. არც ერთი ვართ გეი ნუ გვიძვრები ვერა გვიყენებ. შენაირი ძალიან ბევრი მყავს ნანახი მე შენთან რა უნდა დავთმო. ამდენი რეპერი ვერც ერთი იღებთ ხმას როცა ამდენი რამე ყარს. შევეცი PVP flow-ს თუ flow-ზე მეტად ხუმრობა ფასობს. შევეცი ხმებსაც საკუთარ თავთან ისე და ჩემპიონი ვარ. ბიტი ჩართე, ბიტი ჩართე. ჩაუთე, მოდი ჩაუთე. Hey yo! აქ რა სიგიშე ხდება? მესამე რაუნდი! MC ჩემგან ხელმარჯვნივ შევქმნათ ხმაური! გასაიდუმლოებული რეპერი ხარ ამ დღიდან დაგარქვი საიდუმლო და სამარეში ჩაგიტან. ეი, დუხზეა თაირო, მაგრამ მერე კი წაითო, მაგრამ მე რო დამინახე როცა მეჭირატო, მაგრამ იბეთლავებოდა მეთქი რატომ არა? თაიროსგან გავაკეთო კარბონარა, მაგრამ არა, მე ჩემ სტილს არ გადამუხვევ, ფანჩები სხვა მაქვს შერწყმული ფლოუში და გაფურთხებ. თაიროს აქამდე რაც დაუწერია დავუხევ და მოემზადე შვილო, რადგან დღეს არტისტად გაკურთხებ. ერთი კარგი ფანჩი არ მახსოვს რომ სადმე გაგეძრო. ფლოუმ დამავალ მზედ რო გადაგაკეთო. ჩემგან ფანჩლაინების ყიდვა თუ გინდოდათ გეთქვათ, გვაქვს ორბარიანი, ოთხბარიანი, რომელი გნებავთ? ეი, ამ რაუნდში მე თამაში გასწრობა, ნამოდი ბავშვობა რომ მოგანატრო შენი. ამაუში ვერაფერმა ვერ დამღალა ხო და დანდობა მინდოდა რატო შეიყავი რამე სხვას მოკიდე ხელი. შენს მერე კიდევ ერთ რეპერს ველი, კიდევ ერთი რეპერია რიგში არ მინდოდა გავიჩიტე თქვენი მტყუნელი. შენ არ ჩვევი ალოცვა ჩემ რეფერენსებს აძრობ. ჟიურიმ რამდენი ხმა მომცა, მაგრამ ჩემი ხმით ბაზრობ. მე ვარ იმ ტიპებს შორის ვინც მართლა ჯოჯოხეთი ნახეს, ან რა შვიდი ერთად ბიჭო, მარტო მე მოგიტყნავ სახეს. მაღალი ევერესტი ყოველთვის ჩან ვარ თოვლში, შენაირი რეპერი. მადლობას შითავ ლექსებს შენ ვინ განდობს. ბეთლის მერე აგიხსნით მე და თაიროს განწყობას. მე უბედურების არს ეს კიდე პროსტა ჩამოკრავს. ისეთი ყლევერსები აქვს ყოველ ღამე განიცდის. ბიფი აქვს ბანისთან, ოღონდ ეს ბანი მათ არ იცის. შენ დიქციას რო უსმენ ყურები სხვაგან გამირბის. თაირო ინგლისურია, როგორც წერს ისე არ ითქმის. იჭიმება თითქოს რეპერები ყავდეს მოკლული. ლირს თუ ვერ იძახი შეეშვი ეს დედამოტყნული. შენით ვთამაშობ ისე რომ არ მჭირდება კონსოლი. ისე გატრიალებ ამაყობს პროექტის სპონსორი. ხო და მიდი ჭამე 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 შე ბოზო. ან და არ გინდა გადასარჩენა ჯობს რო ილოცო. ასოებს ვერ იმორჩილებს რანაირი მწერალია. გინდა გქონდეს მყარი ასო მაგრამ ეგეც მემაბია. შენთან არ მაქვს მორიდება პრობლემა გაქვს გალობასთან და თუ რამე მოგინდება დამელოდე კალიონკასთან. ლირიულად პირში გაძლევ არ მჭირდება პრელუდია. თან მღერი თან ამბავს ყვები ვერ ისუბნის მელოდია. ჯიზეს, აქ რა ხდება? ჩვენ არ ვჩერდებით. ეი იაუ! მესამე რაუნდი! MC ჩემგან ხელმარცხნივ შევქმნათ ხმაური! Yeah. არ გაქვს ნიჭი დღეს თავი გაწირო ნუღა კამიკაძო რო გიყურებ მგონი ყლე ყლე კი არა კამიკაცო. სალამი ვის ვესაუბრები მომე კალამი. დასახევია ფურცლები შედეგები შეიცვლება ამას ვერ შეგბირდები რადგან გინებით შორს ვერ გაფრინდები. მოვედი რომ დავანახო პატენტებს ვერ მოიგებს ვინ ჩუტკებზე წერს ამ ფეიქების განახებ სახეებს ვინც ხალხს სხვანაირად აჩვენებს. პროექტში რო ხედავენ დარღვევებს ნეტარ არის მიზეზი მაგის ალბათ ის რო ისე ვიმეორებ მანერებს და ვერ ჯინა ფუტყი ჯანდი. მე მინდა რომ გაჩვენო არ ხარ ღირსი ჩემპიონობის და არც ხარ წმინდა. იმდენი გათესლე სახეზე ვერავინ ვერ მოგწმინდა. შევეცი შენაირ გმირებს ხალხისთვის თავს ვერ გაწირავ. იმ ენტის შვილსაც შევეცი ვინც სახლში შენზე გათითა. განავიბრალებ რო ვარ მე რკინის უბრალოდ ვჩდები და ვტყნავ ამ ტკივილს. ეს არის მიზეზი გმირი ვარ ფილმის მიზეზი რატო დავიდგამ გვირგვინს. სწორი აღქმა მაქვს სივრცის რაც აქამდე ვთესე დღეს ვიმკი ისე მწარედ ვეხები ამ ბოს ბიჭებს უკვე ამ კიდეს შიც ფეიქ რეპერებს დისავ რაც თავად ხარ რა გამოდის. თუ გადისავ ფოზებს მეცოდინება რომ გაფოზდი. ნუ ახსენებ ქუჩას როცა კამერებში ერთადერთს გაუძლებ და ისიც აქ არტურას ხელში. დღეს მე დაგაკომპლექსებ შენ სადე იქნებ გაიხსნე. ბეთლის მერე მე გასავლი ლიფი როგორ გაიხსნა. მეთქი ხალხსაც ვაჩვენებ ფოტოს რო პოზიორობს ლიფთან ერთად უკვე არ მჯერა რო ცხვირის გარდა რამე გრძელი გაბია. ფა ფა ვაგუან რა ხდება ბროს კი რაზე ბაზრობ შენ ხარ გამ გამ. შენი ბაზარი აქ არ ჟერა არავის შენი ბაზარია ბლა ბლა. იმის მერე დაიწყე ტრაკის თამაში რაც ერთი დისი გავარდა. ტიპი რა ბანძია ქუთაისია ჯვამ და ეს რუსთაველზეა ვარდა. ვიცი გინდა იყოს ახეს ნუღა ჭიმავ ეი. ვერ ხარ მამა ფლექსი ვერ ხარ ხამზად შიმაევი. ბათუმი ჩემ უკან აქეთ გადებ ჯადოს ეი. ვისაც უნდა ომი ჯობია რომ დათმოს ეი. არ გაგიტყდეს ნაშის ამბავს აგიხსნი რა პონტია. შენ რო შეყოფ სადმე იქ თავიდან შესაყოფია. ვიცი ბევრი რამის დღეს მე დაგიტოვე ფობია სადა მოსკ ამასთან როგორც მაკაცო ბოსი აქამდე რას ვაფეილე გამოვედი და ერთ დღეში დავდე. რომელსაც აქ იმის ტრაკი რო წამართოს მაყუთი წავიღებ ბანკს მე. ამ ლაინების ბარგაში და ვაყრევინებ ფაქტებს. მერე აქამდე ჩემგან მოტყნული რეპერების სიაში ჩავწერ. ბათუმში ბავშვები მაჯერებდნენ მთხოვდნენ მომეგო. თქვენ გამო ფინალს მათ ჩამოვიტან ცოტა მომეც დრო. გრეხი იმდენი რომ ებაზრა რა უნდა მომეთრო. პინო შენ ბავშვს აგერ პირში ვაძლევ ხო ის მისექოც. მოდი შევაფასებ კაი ვარდან რაღაც დამაკლდა და თუ ეგრე მაშინ ამ რინგს მაინც ვტოვებ ამაყად. ან მგონი პინოს ვირთხა თავისო როში ჩავაგდე. მაშინ მოდი არ დავინდობ ბარემ აქვე დავმარხავ. მოვტყან თქვენი ძალა მირჩევნია მართალი ვიყო. მოვტყან კამერებიც რადგან იმას გაჩენს რაც არ ხარ. მოვტყან არტისტი ვისაც უდევს და ვერ გამოიღებს. და თუ ეგრე ღრმად გიდევს მინდა რო უფრო შეიყო. ბევრჯერ შევიგინე მაგრამ რა ვქნა ძაღლმა მინდა გაიგოს რო ხართ ფეიქები და იბოხმებით რომ ვერც ერთმა ჩემგან ყლე ვერაფრით წაიღო. რა ორი წუთი რა, ორი წუთი. ეს თუ გინდათ არ ჩათვალოთ, პროსტა ვიტყვი რა. პინო ხომ იხსენე? ისე ნუ მოიქცევი, რომ პატრონმა ვერ გიცნოს. პინო ახსენე ხო და ყლეზე გვაკოცე მე და პინოს. ეიო, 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 მოკლედ, კიდევ ერთხელ მეგობრებო, ეს დღევანდელი დღის ბოლო ბეტლი იყო, ეს ენერგია და ეს ემოცია გვაქვს. როგორ მოგვეწონა ბეტლი? ვა! ძალიან დიდი სიამოვნებით მოვისმენდი კიდე სამ რაუნდს, ძმებო, მაგრამ ყველაზე სამწუხარო არ მეყო რაუნდები შენზე იმდენი რამე ვიცი. ყველაზე სამწუხარო ცუდ მომენტამდე მივედი. პირველ რიგში კიდევ ერთხელ ძმებო, თაირო, კამი, ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ ჩვენთან ხართ სეზონში. ძალიან დიდი მადლობა, რომ თქვენ მუსიკას აკეთებთ, რომ თქვენ ამ ჟანრში ხართ და თქვენ მსმენელს, თქვენ საყვარელ ხალხს აძლევთ ესეთ მაგარ ემოციებს და ენერგიებს. ძალიან დიდი მადლობა. თქვენ იცით, ჩემთვის საერთოდ მნიშვნელობა არ აქვს მოგება წაგებას აქ. თქვენ რასაც აკეთებთ, ეს ჩემთვის უკვე მოგებაა, იმიტომ რომ თქვენ ხართ ახალი ნაბიჯი და უფრო დიდი ნაბიჯი, ვიდრე აქამდე ჰიპ-ჰოპს გადაუდგავს და მადლობა ამისთვის. ყველა ახალგაზრდა არტისტს მადლობა, თაიროს და კამის თამადობით, მართლა ცოტა სადღეგრძელოსავით გამომივიდა, მაგრამ ეგრეა. ვა, ეხა ცუდ მომენტამდე მივედით რა. მოკლედ. რენდომ ვისაც ვიტყვი პირველს, ის იყოს პირველი, ხო? ოკეი. კიდევ ერთხელ წინა ბეტლზე ვთქვი ამ ჟიურის წევრზე, რომ ჩვენს ოქტაგონს, ჩვენს წრეს, ჩვენს სიგიჟეს, ჩვენს მიკროფონს აკლდა მისი ხმა და კიდევ ერთხელ ზურიკო კოკლიანისთვის შევქმნეთ ხმაური! მადლობა, მაგრამ რატო გამწირე, ეტო პირველი რატო გამომიშვი? კაი, არა უშავს. არა უშავს, მე მაინც ჩამოყალიბებული მაქვს ჩემი აზრი და ვიტყვი რა. პირველ რიგში იმის თქმა მინდა, რომ ჩემი აზრით კამი არის აი PVP-ში ყველაზე ტექნიკური MC რა, არ ვიცი, აი რაღაც ისეთ ჩატეხვებს და რაღაცეებს აკეთებს, რომ გიჟია იმინა რა, საღოლ ძმაო. პირველი რაუნდი. პირველი რაუნდით დავიწყებ რა. პირველი რაუნდი ძალიან კაი ფანჩები გქონდათ ორივეს რა. უბრალოდ მე ესე გადავწონე რა, აი შენ ქონდა უფრო რაღაც სასაცილო ფანჩები რა. ამას ქონდა აი რაღაც მაფლექსავა რა იმინა და ბახოდუ აი რაღაც სხვანაირად მაბაუნსა და პირველ რაუნდს მივცემ თაიროს რა. მეორე რაუნდს ჯერ საიდუმლოდ დავტოვებ და მესამე რაუნდს ვიტყვი რა. მესამე რაუნდი აი ზუსტად მაგ ტექნიკურობის ამბავში და აი ყველაფერი იდეალურად ქონდა და მესამე რაუნდი წაიღო ჩემი აზრით კამიმ. და დარჩა მეორე რაუნდი რა. აი მეორე რაუნდშიც იგივე თემა იყო რა, აი ძალიან სასაცილო ფანჩები იყო აქეთ ძალიან საფლექსაო და აი ფლექსი უფრო გულთან ახლოს მაქვს და ჩემი ხმა თაიროს. ბოდიში ბიჭებო ყველას რა. ეიო! სად ვართ გავაგრძელოთ? კიდევ ერთხელ კასისთვის შევქმნათ ხმაური! მადლობა ბიჭებს დღევანდელი ბეთლისთვის. ეს არის მომენტი, როდესაც მიჭირს მე მოღვაწეობა ამ შემთხვევაში, ამ ამპლუაში, იმიტომ რომ ორივე MC უკლებლივ, ორივე MC ხართ ძალიან ტექნიკურები, ორივე ძალიან საკაიფოდ მომზადებულები, აქ ის ამბავი არ გვაქვს, რომ რომელიღაც ამ ბიტზე ვერ იჯდა ან რამე ტექნიკური ანუ იძულებული ვხდები ყველა ვარიანტში რაუნდებად ჩავშალო ზურიკოს ქმედების არ იყოს. მოკლედ, რავი, დავიწყოთ პირველი რაუნდით. პირველი რაუნდი, რავი, კამი, აი წინა ბეთლზე ვამბობდი, რომ კამიმ, აი, რავი, one punch man-ი იყავი თუ რაღაც და ეხა გაუმჯობესებული ეგეთი ტიპი დამხვდი რა, ანუ პირველი რაუნდი დაცხრილვით წაიღე ჩვეულებრივად. ჩემს თვალში, ჩემს სიყვარულ კაცს ამ შემთხვევაში არ დავეთანხმები, მაგრამ ხო, ნუ აქ ცოტა გემოვნების ჭიდილიც ატყდება ალბათ. მეორე რაუნდი ზურიკოს თქმის არ იყოს. ვიფიქრე, ძალიან ბევრი ვიფიქრე, მეთქვი მეორე რაუნდი ვინ წაიღო, რა ხდება მეთქვი, მაგრამ რახან მესამე რაუნდი მეგულებოდა მეორეზე გავაჩერე ფიქრი და დაველოდე მესამე რაუნდს, იმიტომ რომ პირველი რაუნდი ხო ვიცოდი რომ კამის ქონდა წაღებული და მესამე რაუნდიც კამიმ თუ წაიღო, რა აზრი აქვს მეორეს ბიჭო? აუ, რავი, ორივე ძალიან ტექნიკური, ძალიან მაგარი ბიჭები, ორივეს წარმატებას უსურვებ, ორივე ძალიან შემიყვარდა, მაგრამ ამ ეტაპზე ჩემი ხმა ჩემს ძმას კამის. ვა, მეგობრებო, ეს არის მომენტი, რომელიც გიო რუსიას ყველაზე მეტად ეზიზღება, როდესაც მან უნდა გადაწყვიტოს რა მოხდა დღევანდელ ბეტლში. გიო, გავამხნევოთ, ძალიან გთხოვთ. ჰოუ. ტყვი რომ მე მოვიდე. კოა მოიგო. ჩემი ხმა კოას. კაი, ეხლა სერიოზულად. ხო, რაღაცეებში გეთანხმები შენ კას, რაღაცეებში ზურიკოს, რაღაცეებში არ გეთანხმებით. ჩემებურად ვიტყვი მაშინ მე როგორ მესმოდა, მე როგორ დავინახე, მე როგორ ვთვლი. პირველი რაუნდით დავიწყებ. ფლოუებშიც, ენერგეტიკაშიც რაღაც პონტში ერთ დონეზე იყავით, ორივე მაგრად მომეწონა. ერთადერთი, აი ტექსტს რაც შეეხება, ფანჩები იყო ოკეი, მაგრამ მე დამევასა, რომ ორ მომენტში იყო ფანჩების ზევიდან კიდევ wordplay-ები, რაც ანუ აი wordplay-ები რომ მიყვარს, ესე არა ვიცი, ანუ რა მიყვარს და პირველი რაუნდი თანაბარი რაუნდი იყო, მაგრამ მაგ wordplay-ები რო ჩართე შენ, მაგან გადაწონა პირველი რაუნდი შენ. მეორე რაუნდში ამან ჯერ ერთი შენ ფლოუები რაც ქონდა, აი მაინც და მაინც მეორე რაუნდში მამის არჩეული იყო ხო, თაიროს არჩეული იყო ბითი მეორეში. ეგ ეტყობოდა, იმიტომ რომ თაირო იდეალურად გრძნობდა თავს მაგ ბიტზე. გინდ ფლოუთი, გინდ ფანჩებით, გინდ აი გაგამწარა. აი ყველაზე მეტად რაც დამევას, რომ ამან გაგამწარა მეორე რაუნდში არ მახსოვს ვინ გაგამწარა ბოლოს. და უეჭველი მეორე რაუნდში შენ დააკელე, შენ ეგ შენგან ვერ დავინახე მეორე რაუნდი თაიროს. ეხლა რაც შეეხება მესამე რაუნდს, ორივეს ძალიან კაი რაუნდები გქონდათ. ორივეს ჰქონდათ ძალიან ტექნიკური რაუნდები. თუმცა მესამე რაუნდში, აი ბანი აქაა სადღაც და ბანის ვეუბნები მაგ ფრაზას, რომ აი სერფინგივით ხარ ტალღაზე, როცა ბიტზე შემოდიხარ და აი ეგ სერფინგი შენ მანახე მესამე რაუნდში შენ იყავი უფრო იჯექი ბიტზე, უფრო ტექნიკური. იქნებ აქეთ ვამბობ, მოიცა, მოიცა. ხო, მოკლედ რა, თაიროსაც ძალიან ბევრი მაგარი მომენტი ქონდა. კაი ფლოუ სვიჩები ქონდა, მაგრამ შენ ტექნიკურად უფრო კარგად იჯექი, უფრო კაი ფლოუები ქონდა, ჩემი ხმა კამის. ოკეი. ძმებო, სანამ ერთმანეთს გადაეხვევით, ჩაეხუტებით და თქვენს პატივისცემას ერთმანეთის მიმართ გამოხატავთ, მე არტისტებს მინდა ვუთხრა კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა და თუ თქვენ რამის თქმა გინდათ ჩვენი მაყურებლების მიმართ სიყვარულის გამოხატვა, თამამად ძმებო, ერთმაც და მეორემ. პირველ რიგში, მადლობა ყველას მოსვლისთვის და დაფასებისთვის. დიდხანს არ მოგაწყენთ, ვიტყვი ესეთ რამეს, რომ მე ვინც მეუბნებოდა, რომ ეს ბიჭი იქნებოდა სუსტი ოპონენტი, კატეგორიულად არ ვეთანხმებოდი არავის. ამ ბიჭს ვინც შეხვდება ამის შემდეგ მტრისას, ანუ კარგი დღე არ გელოდებათ. ისიც თქვი, ვინც გეტყვის რომ სუსტია მტერია თქვა შენი თქო რო გიქნარი. კარგი, მეგობრებო, მე მინდა სიტყვა მივცე ჩვენს ძმას თაიროს, რომელმაც ჩემი გული სასტიკად მოიგო მეორე სეზონის დროს და ჩემი ფავორიტი იყო მართლა ამას არც სეზონის ბიჭებთან არ ვმალავდი, არც მასთან არ დამიმალავს რა და ორივე მიცის ძალიან არ მინდოდა ნახევარფინალი მათ შორის რომ მომხდარიყო, მაგრამ ესე ხდება ხოლმე. თაირო, კიდე ერთხელ ძალიან დიდი მადლობა ჯიმა, მიკროფონი შენია. ერთ რამეს ვიტყვი რა, ზოგადად მევასება აქ რომ მოვდივარ და ეს შენ არ გეხება შენთან დავამთავრე რა. კიდე მინდა რომ აქ ვიღაცები გავამწარო რა, ხო და ვენტუსას ჩემი ხმა ისმის? არ ვიცი, არა ერთი წამი. ვენტუს ჩემო ცხოვრება სად ხარ გამო ერთი წამი. მისმინეთ, ვიღაცას აქ ორი-ორზე ბეთლი უნდოდა რა და მე და ვენტუსასთან ვისაც გინდათ ის მოდით რა. ეიო, მეგობრებო, უნდა გამოვაცხადო აუცილებლად. PVP Flows მესამე სეზონის მეორე ფინალისტი MC ჩემგან ხელმარჯვნივ!